ფსალმუნი დავითისი, კანონი მე-18. ჭირსა ჩემსა უფლისა მიმართ ღაღადვ ყავდა ისმინა ჩემი, უფალო იხსენ სული ჩემი ბაგეთაგან ცრუთა და ენისა მზაკვარისაგან, რაი მოგეცე შენ ანუ რაი შეგეძინოს შენ ენისათვის მზაკვარისა, ისარნი ძლიერისანი ლესულ არიან აკვერცხლთა თანაოხრებისათა, ვაიმე რამე თუ განმიგძდა მე მწირობაი ჩემი და დავიმკვიდრე მე საყოფელთა თანა კედარისათა, მრავალ ჟამ დაიმკვიდრა სულმან ჩემან მოძულეთა თანა მშვიდობისათა და მე ვიყავ მამშვიდებელ, რა ჟამს ვეტყოდე მათ იგინი ბრძოდეს მე ცუდად. აღვიხილენ თვალნი ჩემნი მთათაი ვინაი მოვიდე შეწევნაი ჩემი, შეწევნაი ჩემი უფლისა მიერ რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი, ნუ მისცემ შეძვრად ფერხსა შენსა არც აჰრულეს მცველსა შენსა, აჰა არ აჰრულეს არცა დაიძინოს მცველმან ისრაელისა მან, უფალმან გიცვა შენ, უფალი მფარველ შენ და ხელსა ზედა მარჯვენესა შენსა, მზე მან დღისის შენ არა შეგწვას არცა მთოვარე მან ღამე, უფალმან გიცვა შენ ყოვლისაგან ბოროტისთად დაიცვა სული შენი უფალმან, უფალმან იცევინ შესვლაი შენი და გამოსვლაი შენი ამიერიდგან და უკუნისამდე. ვიხარე რომელთა მრქვეს მე სახლსა უფლისასა შევიდეთ, დადგრომილი იყვნეს ფერხნი ჩვენი ეზოთა შენთა იერუსალემ, იერუსალიმი შენებულას ვითარცა ქალაქი, რომლისა საყოფელნი მისნი მისთანა, რამე თუ მუნ ახდეს ტომნი ტომნი უფლისანი საწამებლად ისრაელისა და აღსარებად სახელისა უფლისასა, რამე თუ მუნ დაიდგნეს საყდანი სასჯელისანი, საყდანი სახლსა მაშინა დავითისა, იკითხეთ მშვიდობაი იერუსალიმისაი და განგებულებაი მოყვარეთა შენთა, იყან მშვიდობაი ძალითა შენითა და იეფობაი გოდოლ ტაძრებსა შენსა, ძმათა ჩემთათვის და მეგობართა ჩემთათვის ვიტყოდე მე მშვიდობასა შენთვის, სახლისათვის უფლისა ღმრთისა ჩვენისა გამოვითხოვე კეთილი შენი. შენდა მიაღვიხილენ თვალნი ჩემნი, რომელი დამკვიდრებულ ხარ ცათა შინა. აჰა ესე რა ვითარცა თვალნი მონათა ხელთა მიმართ უფალთა მათთა ისა და ვითარცა თვალნი მხევლისანი ხელთა მიმართ დედოფლისათვის ისათა, ეგრეცა თვალნი ჩვენი უფლისა მიმართ ღმრთისა ჩვენისა, ვიდრემდი შემიწყალნეს ჩვენ, მიწყალენ ჩვენ უფალო, მიწყალენ ჩვენ, რამე თუ მრავლითა აღვივსენი ჩვენ შეურაცხებითა, უფროსად აღივსო სული ჩვენი ყვედრებითა მდიდართათა და შეურაცხებით ამპარტავანთათა. არა თუმცა უფალი იყო ჩვენთანა თქուն ისრაელმან, არა თუმცა უფალი იყო ჩვენთანა რაჟამს კაცნი აღსდგებოდეს ჩვენზე და ცხოველნიცა ვიდრემდე შთამთქნეს ჩვენ, რაჟამს განრისხნა გულისწყრომა იმათი ჩვენზე და წყალთამცა ვიდრემდე დამთქნეს ჩვენ, ღვარსა განხდა სული ჩვენი, განხდა მია სული ჩვენი წყალსა მასსა წინა დაუდგრომელსა. კურთხეულ არს უფალი, რომელმან არა მიმცნა ჩვენ ნადირად კბილთა მათთა, სული ჩვენი ვითარცა სირიგანერა მახისა მისგან მონადირეთა ისა, საფრთხე შეიმუსრა და ჩვენ განვერენით, შეწევნაი ჩვენი სახელითა უფლისაითა, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. რომელნი ესვენ უფალსა ვითარცა მთა სიონი არა შეირყიოს უკუნისამდე, რომელი დამკვიდრებულ არს იერუსალიმს, მთანი გარემოის მისა და უფალი გარემოის ერისათვის ისა ამიერიდგან და უკუნისამდე, რამე თუ არო დაუტეოს უფალმან კვერთხი ცოდვილთაი ნაწილსა ზედა მართალთასა, რათა არა მიყვნენ მართალთა უჯილოებად ხელნი მათნი. კეთილი უყა უფალო სახიერთა და გულთა წრფელთა, ხოლო რომელთა გარდა აქციოს გვარძნილებად, მიიყვანეს იგინი უფალმან მოქმეთა თანა უჯილოებისათა მშვიდობა ისრაელსა ზედა. რაჟამს მოაქცია უფალმან ტყვე სიონისაი, ვიქმნენი ჩვენ ნუგეშინისცემულ, მაშინ აღივსო სიხარულითა პირი ჩვენი და ენაი ჩვენი გალობითა, მაშინ თქვან წარმართა შორის განადიდა უფალმან ყოფა მათთანა, განადიდა უფალმან ყოფა ჩვენთანა და ვიქმნენი ჩვენ სახარულევან. მოაქციე უფალო ტყვე ჩვენი ვითარცა ღვარნი ბღვარითა, რომელნი სთესვიდნენ ცრემლით მათ სიხარულით მოიმკონ, მისვლით მივიდოდეს და ტიროდეს, რომელნი სთესვიდეს თესლსა მათსა, მოსვლით მოვიდოდეს და უხარო და რომელთა მოაქვნდა მჭელეულები მათი. არა თუმცა უფალმან აღაშენა სახლი ცუდად შვრებიან მაშენებელნი მისნი, არა თუმცა უფალმან დაიცვა ქალაქი ცუდად იღვიძებენ მხუმილავნი მისნი, ცუდად არს თქვენი ეგე აღმზრდობაი, აღზრეკით შემდგომად დასხდომისა, რომელნი სჭამთ პურსა სალმობისასა რაჟამს სცეს ძილი მოყვარეთა მისთა. აჰა სამკვიდრებელნი უფლისანი არიან შვილნი და სასყიდელი მათი ნაყოფი მუცლისაი. ვითარცა ის არი ხელთა შინა ძლიერისათა, ეგრეთ იყვნენ ძელნი განყრილთანი. ნეტარ არს რომელმან აღავსოს ნება ითვისი მათგან, არას სხვენოდი ის რა ჟამს ეტყოდიან მტერთა მათთა ბჭეთა შინა. ნეტარ არიან ყოველნი რომელთა ეშინი სუფლისა და რომელნი ვლენან გზათა მისთა. ნაშრომი ინაყოფთა შენთა ის ჭამო შენ, ნეტარ იყო და კეთილი გეყო შენ, ცოლი შენი ვითარცა ვენახი მსხ მოიკიდათა სახლისა შენისათა, შვილნი შენნი ვითარცა ახალ ნერგნი ზეთისხინისანი გარემო ის ტაბლისა შენისა. აჰა ესე რა ესეთ იკურთხოს კაცი რომელსა ეშინოდი სუფლისა, გაკურთხო შენ უფალმან სიონით და იხილო შენ კეთილი იერუსალიმისა ყოველთა დღეთა ცხოვრებისა შენისათა და იხილნე შენ შვილნი შვილთა შენთანი მშვიდობა ისრაელსაზე და მრავალგზის მბრძოდეს მე სიყმით ჩემითგან თქուն ისრაელმან, მრავალგზის მბრძოდეს მე სიყმით ჩემითგან და მე ვერა მერეოდეს, ბეჭდთა ჩემთა მცემდეს მე ცოდვილნი და განაგრძვეს უჯულოება იმათი. უფალმან მართალმან შემუსრნა ქედნი ცოდვილთანი, რცხვენოდენ და მართლ უკუნ იქცენ ყოველნი მოძულენი სიონისანი, იქმნეთ იგინი ვითარცა თივაი ერდოთაი, რომელი იგე ვიდრე მოფხვრადმდე განხმა, რომლისაგან არა აღივსო ხელი თვისი მომკალმან და არც აწიაღი რომელნი შეკრე მჭელეულებსა მისსა და არა რქვეს რომელნი იგი თანაწავიდოდეს ვითარმედ კურთხევაი უფლისაი თქვენთანა გაკურთხენი თქვენ სახელითა უფლისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღრმითა მოღაღავტყავ შენ და მე უფალო, უფალო შეისმინე ლოცვისა ჩემისაი, იყვნედ ყურნი შენი მორჩილ ხმასავედრებისა ჩემისასა, უკე თუ უშჯულოებათა მიაგებდე უფალო, უფალო ვინმე დაუთმოს, რამე თუ შენ მიერ არსელ ხინებაი, სახელისა შენისათვის დაგითმე შენ უფალო, დაუთმოს სულმან ჩემან სიტყვასა შენსა, ესავს სული ჩემი უფალსა, სახუმილავიდგან განთიადისა მიმწუხრადმდე, სახუმილავიდგან განთიადისა ესევდნენ ისრაელი უფალსა, რამე თუ უფლისა მიერ არს წყალობაი და მრავალ არს მის მიერ გამოხსნაი და თავად მან იხსნას ისრაელი ყოველთაგან უსჯულოებათა მისთა. უფალო არა ამაღლდა გული ჩემი, არცა განსცხებოდეს თვალნი ჩემნი, არა ვიდოდე მე მდიდართა თანა, არცა უსაკვირველესთა ჩემთა თანა, არამედ დავიმდაბლე თავი ჩემი, ხოლო აღვიმაღლე სული ჩემი, ვიქმენ მე ვითარცა ყრმაი განყენებული ძისაგან დედისათვის ისა, რაითამცა მოაგე ესე სულსა ჩემსა, ესევდინ ისრაელი უფალსა ამიერიდგან და უკუნისამდე. მოიხსენე უფალო დავით და ყოველი სიმშვიდე მისი, ვითარ იგი ეფუცა უფალსა და აღუთქუა ღმერთსა იაკობისა, უკე თუ შევიდე მე საყოფელსა სახლისა ჩემისასა, ანუ თუ აღხვდე სარეცელსა ცხედრისა ჩემისასა, ანუ თუ ვსცე ძილი თვალთა ჩემთა და ჰრული წამთა ჩემთა და განსვენებაი ხორცთა ჩემთა. ვიდრემდის ვპოვო მე ადგილი უფლისაი და საყოფელი ღმრთისა იაკობისი, ესე რა გვესმა ესე ევფრათას და ვპოვეთ იგიველსა მას მაღნართასა, შევიდეთ საყოფელთა მისთა თაყვანი ვსცეთ ადგილსა სადა დადგეს ფერხნი მისნი, აღზრდექ უფალო განსასვენებელად შენ და კიდობანი სიწმინდისა შენისაი, მღვდელთა შენთა შეიმოსონ სიმართლე და წმინდანი შენი იხარებდნენ დავითისთვის მონისა შენისა, ნუ გარე მიიქცევ პირსა შენსა ცხებულისაგან შენისა, ეფუცა უფალი დავითს ჭეშმარიტებითა და არა შეურაცხყოფს იგი, ნაყოფისაგან მუცლისა შენისა დავსვა საყდართა შენთა და თუ იმარხონ შვილთა შენთა სჯული ჩემი და წამებანი ჩემნი ესე, რომელვა სწავლნე მათ და ნაშობნე მათნი დასხდნენ უკუნისამდე საყდართა შენთა, რამე თუ გამოირჩია უფალმან სიონი და სათნო იყო იგი სამკვიდრებლად თვისა, ესე არს განსასვენებელი ჩემი უკუნითი უკუნისამდე, ამას დავემკვიდრო რამე თუ მთნავს ესე. ნადირნი მისნი კურთხევით ვაკურთხნე და გლახაკნი მისნი განვაძღე პურითა, მღვდელთა მისთა შევმოსო ცხოვრებაი და წმინდანი მისნი სიხარულით იხარებდნენ. მուն აღმოუცენ ორქაი დავითს და განუმზადე სანთელი ცხებულსა ჩემსა, მტერთა მისთა შევმოსო სირცხვილი, ხოლო მის ზედა აყვავდე სიწმინდე ჩემი. აჰა ესე რა რაიმე კეთილ ანუ რაიმე შვენიერ, არამედ დამკვიდრებაი ძმათა ერთად. ვითარცა ნელსაცხებელი თავსაზე და გარდამომავალი წვერთაზე და წვერთაზე და არონისათა, რომელი გარდამოვალ სამხიართაზე და სამოსლისა მისისათა, ვითარცა ცვარი გარდამომავალი აერმონით მთასაზე და სიონსა, რამე თუ მուն ამცდო უფალმან კურთხევაი და ცხოვრებაი უკუნისამდე. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი მონანი უფლისანი, რომელნიც დგათ სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღმრთისა ჩვენისათა, ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდად მიმართ და აკურთხევდით უფალსა, გაკურთხო შენ უფალმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანა.. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, არც და მარადის და უκონითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ.